შენ მოგიტყო ყველაფერი. ჰა, შენი დე ვის აქვს მუტელი, შენი დედა მოუტყა, შენ მოგიტყა ყველაფერი. იგი დაგიყენები, ამის კეთილები არ უნდა მოუტყა. როგორ გეუბნება დო? შენ მოგიტყა ყველაფერს, რა ბიჭო. რას გავხარ, შენ მოგიტყა დედის პროჭი, შენ მოგიტყა. გაშ! ისა რევასება მაგრა. მოსულობის დედაზე შენც მოგიტყან დედის პროჭი. ვინაა მოუცელი შენი დედა მოუტყა. გაგისხნა? რას გავხარ შენ მოგიტყა? ვინ რას გავხარ? ერთი მომენტი, ერთი. რა შენ მოგიტყა ყველაფერს. ორ სულად არის, ხო? გაეკიდა რაფიკას გაეკიდა. ვინ არის, ვინ არის? კაცი აქ მოგიტყა ვინ დედისა? შენ აი მე რა კაიფია. გაარტყა რაფიკას. გაარტყა. კეთილებს მოვტყა შენს. ეს ხელაც იქნება, ხო? აბა უცხადი კარგი ეს რა რამის არ ჰა მაგა ჩაარტყი კობა. მაგარი კაცი ვარ. კობა, კობა, ფსავ. ჩაარტყი კობა, ჩაარტყი კობა. ჩაარტყი, ჩაარტყი. მაგარი კაცი ხარ. აბა რა. ნიუ, ეს გაჩნდა. ჰა, ვიქნები არა. კობა რაფიკა ხო ჩვენი ძმაკაცია? არა! არა? არა, შო! კაი. არა შო. რა? ვის აქვს მუტელი? რატო მოგიტყდა ყველაფერი შენ დედას? ახო. შენ მოგიტყდა ყველაფერი რა ბიჭო რა გინდა მაგ ტყუილად ხარ? ვინა? მოგვეცი რა. ვინა? რა? ხელა მოგიტყდა ყველაფერი რა ბიჭო შენ. იცი რომ ჩამოჭირება? ვინა ყველაზე მკითხარ ყოლა, გაიგე? მიაგრის ფული. რა დასული შენ? რა ხო? ჩაი ჯვი შეკეთილი მოქ. ვინ ჩაიჯვა შენ რა ბიჭო? წადი აქედან თორე მოგიტყდა დედისა. რა ბიჭო? ეს თესლო. გაგისმნა? კობა. ადეკალონი გინდა? შენი ადეკალონი გაიტყვეხე ტრაქში. იტანე, მოდი ხა მე დავაღო. რა ხო, როგორ მისვი? გაგისმნა? რომელ ველაში უფრო მეტი და შენ საქმე არ რო გასყიდე. რამ დაგუყვა? რა ხო? რამ დაგუყვა? რამ დამღუბა შენ დედა მოტყუილო. რამ დაგუყვა? შენ მოგიტყვა ყველაფერს..